კლინიკა ჯერ არს ეს პარტნიორი არის ზესტაფონის სავაჭრო ცენტრი. შესაბამისად, ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში და ასევე პარტნიორის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწყო თანამშრომლობა იმისთვის, რომ აქ დასაქმებული მოსახლეობისთვის უფრო ხელმისაწვდომი გახდეს სერვისები. რა თქმა უნდა, ვპარტნიორობ ჩვენ გვყავს ოჯახის ექიმი, ქალბატონი მარიკა, რომელიც ამაზე ისაუბრებს და ეს ერთობლივი თანამშრომლობა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოსახლეობისთვის მივაწოდოთ სერვისი არა მხოლოდ გადაუდებელი საჭიროების დროს, არამედ პირიქით ვიმუშაოთ მათ განათლებაზე, საჭიროებების დროულ იდენტიფიცირებაზე, რომელიც მათ და ჩვენც დაგვეხმარება უფრო მეტი დადებითი შედეგების და გამოსავლების მიღებაში. ეს არის ჩვენი ვალდებულება, არა მხოლოდ ასე ვთქვათ, სამედიცინო თვალსაზრისით, არამედ ასევე მოსახლეობასთან უფრო მეტად, უფრო მეტი აქტიურობით საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხით ჩართულ. სამიზნე ჯგუფი ეს არის ჩვენთან სავაჭრო ცენტრში დასაქმებული ადამიანები და მათი ოჯახის წევრები. და ეტაპობრივად ვფიქრობთ, რომ ეს გავაფართოვებთ, რა თქმა უნდა, და მოსახლეობის მთლიანად რეგიონის მოსახლეობისთვის უფრო მეტად ცნობადიც და უფრო ხელმისაწვდომიც გავხადოთ ჯანდაცვის სერვისები ჯერ არსის სახით. და ეს არის მაღალტექნოლოგიური დიაგნოსტიკური, ასევე სამკურნალო სერვისები, რომლებიც აძლევს საშუალებას, რომ დროულად იყოს მათი დაავადებები იდენტიფიცირებული და რა თქმა უნდა მართული. კლინიკა ჯერ არსი არის მულტიპროფილური კლინიკა, სადაც ხდება პაციენტების მართვა როგორც ონკოლოგიური პროფილით, ასევე არაონკოლოგიური პროფილით. ჩვენი მხარდაჭერა მოსახლეობისთვის იქნება ის, რომ შეთავაზებულ იქნეს განსაკუთრებულ მასშტაბური ოპერაციები, რომელიც პირობითად ზოგად ქირურგიაში, უროლოგიაში, გინეკოლოგიაში, მცირე ინვაზიური მეთოდით, რომელიც დიდ უპირატესობას წარმოადგენს დღევანდელ მედიცინაში, რაც გულისხმობს პაციენტის ნაადრევ და სწრაფ რეაბილიტაციას და პოსტოპერაციული პერიოდის ბევრად გამარტივებულ მართვას, ვიდრე ეს ტრადიციული მეთოდით შეიძლება იქნეს წარმოებული ოპერაციული ჩარევა. ასევე ვთავაზობთ ნეიროქირურგიული მიმართულებით მნიშვნელოვან სერვისს, რასაც ქვია თავის ტვინის სიზარღვების ენდოვასკულარული კვლევა და ამ პათოლოგიების აღმოჩენის დროს ასევე დახურული მეთოდით ოპერაციული ჩარევა, რაც არ გულისხმობს ტრეპანაციას, ანუ ძვლის მოხსნას თავის ქარაზე და ხდება სიზარღვოვანი მიდგომით აღნიშნული პათოლოგიების კორექცია. ასევე კარდიო-ქირურგიული მიმართულებით, ტრავმატოლოგიური მიმართულებით, თანამედროვე მიდგომები, ჩანაცვლებები პროტეზებით, რაც თანამედროვე მედიცინის შემადგენელი ნაწილია. მაქვს პატივი, რომ ვიყო წარმომადგენელი, ჯერ არსი წარმომადგენელი ჩემს რაიონში. ჩემი მიზანია ჩვენი მოსახლეობის ცნობადობის ამაღლება. გვაქვს ლოიალობის ბარათი, რაც ფინანსური შეღავათების ფარგლებში ხდება და იმედია მოსახლეობა გაეცნობა მას, მიიღებს მას. ჯერ არსის მომსახურეობის ცენტრი მდებარეობს ქალაქ ზესტაფონში, ახალი ბაზრის ტერიტორიაზე, მეორე სართულზე.